ვახტანგ მაჭავარიანი, დირიჟორი. მსოფლიოში ცნობილმა მაესტრომ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის საფორტეპიანო და სადირიჟორო ფაკულტეტები დაამთავრა. ის მთელი რიგი ესეების ავტორია. მისი ავტორობით გამოიცა წიგნი სახელწოდებით „ჰოი გრძნეულო გადამწყვეტება“. 1986-91 წლებში იყო საქართველოს სამუსიკო საზოგადოების კამერული ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელი და მთავარი დირიჟორი. 1996 წლიდან საქართველოს სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრის მთავარი დირიჟორი. 2003 წლიდან რუსეთის სიმფონიური ორკესტრის „მილენიუმის“ სამხატვრო ხელმძღვანელი. არის თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო აკადემიური თეატრის მოწვეული დირიჟორი. მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანი გახლავთ ბრწყინვალების ორდენის კავალერი და 25-ზე მეტ ოპერის თეატრში 80-ზე მეტი სიმფონიური ორკესტრისთვის უდირიჟორია. მოგესალმებით მთელ საქართველოს, სიამოვნებით პასუხობთ იმ კითხვებზე, რაც დამისვით. დიახ, აი აქ ვიმყოფებით თვით იზოლაციაში. ჩემს ოჯახთან ერთად, ჩემს მეუღლესთან და ჩემს შვილთან, ალექსისთან ერთად. უმეტეს დროს ვატარებ ან სახლში, ან აი ესე სეირნობ აქ გვერდზე ტყეში. ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს ეს სეირნობა და დავრწმუნდი იმაში, რომ ეხლა გადაიდო კონცერტები, ვერსად ვერ მივდივარ. აქ უნდა ჩაკეტილი ვიჟდე და ამიტომ მუსიკასაც ვწერ. ძალიან საინტერესო ფორმა გამოვიგონე ნაწარმოების, რომელიც ჯერ საიდუმლოა და იმედია, რომ აი ამ პერიოდში შეიქმნება ეს ნაწარმოები. და უკეთესი ამინდი დამახვედრებინა ბელგიაში, მაგრამ ძირითადად ესეთი ამინდი ამ ქვეყანაში, იშვიათად მაინც მზე. ეხლა უკვე სხვა წერტილში ვდგევარ და რა ვიცი, მე ურჩევდი ჩემს თანა მოქალაქეებს, ქართველებს ყოველთვის უყვარდათ წიგნის კითხვა და ეხლა გამოიყენონ ეს დრო, რომ დაუბრუნდნენ ლიტერატურას, მოისმინონ ბევრი მუსიკა, კარგი მუსიკა. სხვადასხვაურის ძალიან შველის ეს სულს და შემართებას. და აი ესე ერთად გადავიტანოთ ეს რთული დრო. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი ფესტივალი ღამის სერენადები აგვისტოს ბოლოს ბათუმში და სექტემბრის დასაწყისში თბილისში, რომ ეს ჩატარდება, რომ მანამდე მსოფლიო მოერევა ამ სენს და იმედი მაქვს, რომ ყველა ჯანმრთელად და კარგად ვიქნებით და გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებებს და კარგად ყოფნას. ხო, ეს რამოდენიმე ტაქტი მე დაუკარი ჩემი ერთ-ერთი დაუმთავრებელი კომპოზიციიდან. ეს არის ოპერა რიჩარდ მესამე, რომელიც იმედი მაქვს, რომ დავამთავრე. პარალელურად კიდევ ვმუშაო სხვა პარტიტურაზე. აი ეს არის, რაზედაც ვმუშაო, მაინც და მაინც ახლო არ მინდა ჯერ გამოვაჩინო, იმიტომ რომ პატარა საიდუმლოებაა ეს ნაწარმოები. მგონი, რომ ასეთ შემადგენლობაში, საორკესტრო შემადგენლობაში ჯერ მუსიკა, მე მგონი, არ შექმნილა. ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვიპოვნე. და აი ეს არის სხვადასხვაურის ჩემი საყვარელი მეგობარი ლექს ოთორაძის საყვარელი როიალია. ეს სტენვეია, რომელზედაც მას ყოველთვის ძალიან უყვარდა დაკვრა. ხო, აქ კიდე სხვადასხვაურის ესეც მინდა გაჩვენოთ. აი ესეც იწერება, ნახეთ, რამ სისქე წიგნია, ამას ეწოდება ოპერის დაბადება. და ეს კიდო არის მხოლოდ ვიტყოდი მესამედი აი იმ შრომის, რომელსაც ასე ვთქვათ კიდო დასრულება დასჭირდება. აი ესე ვარ აქ შრომობ, აგერ მყავს ჩემი მეუღლე, ჩემი შვილი ფოტოებით და ისინი ახარიან. ეს ჩემი, როგორც ვთქვი, ნაშრომი. აქ კიდე, როგორც ვთქვი, ყავს ჩემი ოჯახი. ეს კიდევ აქ
ალექსი მაჭავარიანი ქართული წიგნი, ალექსი მაჭავარიანი ინგლისური წიგნი, ალექსი მაჭავარიანი გერმანული წიგნი. აქ არის პარტიტურები, ეს განსაკუთრებული პარტიტურები მიდევს აქ, იმიტომ რომ სხვაგანაც მაქვს კიდო პარტიტურები, ხოლო ეს ძალიან მიყვარს დედაჩემის მიერ დახატული ლურჯი მონასტერი. ეგეც აი აქ მიკიდია. ხო და აი ესე ვართ და აი ესე ვებზვით კორონას, შრომობთ, იმედით ვართ და ვიცი რომ დავამარცხებთ. მადლობთ. ტელეკომპანია Music Box-ი მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ თვითიზოლაციის პერიოდში თავისუფალ დროს ქართველი ცნობილები.